Moglet, mogesalmebit, megobrebo. Ay şehedet. Ras silamazi aris. Tan saat. Qualaze magar adgilas. Tbebian, xorebi, xorishulebi modian. Ert adgilas jvaven, psaven da qrian. Es misaxedi aris rogorc dasubtavebis samsakhuris. Asevi aris misaxedi საპატრიარქოსი როგორც ფიქრობ, ანუ სამღვდელოებასი, აი შეხედეთ რა დღეშია, რა საგიჟეთია და რა ჯოჯოხეთია. რაღა სოდომი და გომორია, ერთი და იგივე ნაგავი არის აქ, აი შეხედეთ, შეხედეთ, შეხედეთ ეს ადგილი, ყველა მიცით. აბსოლუტურად ყველა მიცით ეს ადგილი. აი ესენი არიან, არ ვიცი ვინც აკეთებს, ყველა ღორიშვილია რა. ნებისმიერი ვინც აეგ მოდის და თავის მოსაჯმელს აკეთებს, ყველა არასწორია რა. აი შეხედეთ, აი ეს გზა მერე გადის მონასტრისკენ. აი ეს გზა აი ესე აჯოვენ და აბინძურებენ ღორიშვილები და რაღაც აკრძალვა უნდა მოიფიქრონ საპატრიარქომას და სახელმწიფომას. მე ესე ფიქრობ რა.